ყველაზე სექსი სამიდალი. ნეტავინ არის ის ახალგაზრდა ქვაზე რომ ზინავს ღვინის ბოთლები გულში ჩაუგრავს და ისე ზინავს ლოთი ბიჭია ის საბრალო ცოდვილი ძალზედ ცხოვრების ფასი მას დაუკარგავს ამ ქვეყანაზე რესტორანში სარესელი რა დაგიგია რომ გალეში ხარ ღვინის ფასი ვერც გაგიგია დედამ შობელი საგინებლად რად გაგიხტია ვეღარ გაიგე ადამიანო ვინომ დაკრია ღვინო იყო და იქნება მაღალ შენ მას ვერ დაარე ღვინით მშვენდება ქართული სუფრა დღისით თუ ღამე ღვინოს ფასი დაუკარგე აცეცებ თვალეს კაცად შარყმიან დაგაფასებ თუ ზომას და